თეატრის აგაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო პროფესიულ დრამატულ თეატრს ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრი პრემიერით ალექსანდრე ვამპილოვის პიესის იხვებზე ნადირობის მიხედვით დადგმული სპექტაკლით ესტუმრა. სპექტაკლის რეჟისორი ჭიათურის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი მამუკა ცერცვაძია. პრემიერა დღეს, დღეს არის მეოთხე სპექტაკლი. და ვფიქრობ, რომ აყოფილი უნდა დარჩეს მაყურებელი. ზესტაფონის თეატრის დასი ძალიან კარგი კოლექტივი. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ დასთან მუშაობა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჰქონდა მათთან ურთიერთობა და მუშაობდი ზესტაფონის თეატრის დასთან და ზესტაფონის თეატრში. სპექტაკლი, რომელიც ზესტაფონის სახელმწიფო თეატრმა ჭიათურელ მაყურებელს შესთავაზა, რეჟისორმა მამუკა ცერცვაძემ ორთვიანი მუშაობის შემდეგ ზესტაფონელ მაყურებელს წარუდგინა. ჭიათურაში ჩამოსვლამდე სპექტაკლი ახალციხელ მაყურებელს აჩვენეს. ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობებთან მუშაობა მამუკა ცერცვაძისთვის ახალი არ არის. ის 5 წლის განმავლობაში იყო ზესტაფონის სახელმწიფო დრამატული თეატრის დასის სამხატვრო ხელმძღვანელი. კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ზესტაფონის თეატრმა დაიწყო საგასტროლო მოგზაურობა. ძალიან მიხარია ამ ინიციატივის, რადგან თეატრს მიეცა საშუალება, რომ თავის შემოქმედება გააცნოს უკვე ფართო მაყურებელს, გავიდეს თავის რეგიონის ფარგლებს გარეთ. ეს ძალიან კარგი ინიციატივაა. ბატონ მამუკასთან პირველი ნამუშევარი არის ამ სპექტაკლში. მასთან მუშაობა ძალიან კარგი იყო, თითქმის 2 თვეები მუშავეთ. ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი და ანუ რავი ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე, იმიტომ რომ ძალიან კარგად მუშაობს. გამოვიდა კარგი სპექტაკლი, მე მგონი, იმიტომ რომ ყველა ძალიან მოეწონა. ჭიათურის აგაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრი დაარსებიდან 120 წლის იუბილეს აღნიშნავს. ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის თეატრი ერთ-ერთი იყო მათ შორის, რომელსაც მან საიუბილეო თარიღის ფარგლებში უმასპინძლა. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო სპექტაკლი, რომელიც მე ნახე ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. ძალიან კარგი სამსახიობო ანსამბლია და მე მინდა მიულოცო ზესტაფონის თეატრს ასეთი წარმატებული სპექტაკლი. მინდა ვისურვო, რომ ჩვენს ხშირად გქონდეს იმის საშუალება, რომ ერთმანეთის სპექტაკლები ვიხილოთ, როგორც ჭიათურაში, ისე ზესტაფონში. და ვახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენ საიუბილეო წელს 120 წელს მიეწონა სწორედ ჩვენი ზობელი ზესტაფონის თეატრის გასტროლი ჭიათურის თეატრში. ჩვენ ჭიათურის მოსახლეობა უკვე განვივრებული ვართ ბატონი მამუკა ცერცვაძის მიერ შექმნილი დადგმული სპექტაკლებით თვითონ ჭიათურის თეატრში. და რაღაც აგიმალოთ ზესტაფონის თეატრალურ დასის წარმოდგენას პირველად ვესწრები დღეს სამწუხაროდ და რა ვიცი, ყველა დასის თითოეულ წევრს მადლობას გადაუხდი რეჟისორის ჩათვლით ამ ლამაზი წუთების ჩუქებისათვის. აღფრთოვანებული ვარ, ერთი ბედნიერი დღე გვაჩუქეს თითოეულ ჭიათურელს. ჭიათურას ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის აგასტროლე ტურნეს ფარგლებში ესტუმრა. პროექტს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ახორციელებს, რომლის მიზანია უფრო მეტ ადამიანს გააცნოს თეატრალური შემოქმედება. პროექტი 2015 წლის ივლისიდან ამოქმედდა და წლის ბოლოს დასრულდება.